გასეირნება ახალციხეში მმართველი პარტიის დაფინანსებით ზემო ფონიჭალის 60-მეათე სკოლის მასწავლებლები და ბაღის პედაგოგები ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებთან ერთად ახალციხეში წაიყვანეს და ახლადგახსნილი რაბათის ციხე აჩვენეს. ქართული ოცნების ზემო ფონიჭალის შტაბის ხელმძღვანელი ამტკიცებს, რომ ექსკურსია ნაციონალურმა მოძრაობამ დააფინანსა. მასწავლებლები კი საპირისპირო სხვებიან და განმარტავენ, რომ ექსკურსიისთვის თანხა სკოლის დირექტორმა თავად გაიღო. საინტერესოა კიდევ ერთი დეტალი, ქალი, რომელიც საკუთარ თავს ექსკურსიის ორგანიზატორს უწოდებს, თუმცა სახელსა და გვარს არ აკონკრეტებს. ამტკიცებს, რომ ექსკურსია მოსახლეობამ და სკოლის მასწავლებლებმა ერთად დაგეგმეს და თანხაც თავად გაიღეს. სკოლის დირექტორი ვინ არის? რა ის გაფინანსა? მე ვარ ორგანიზატორი და მე მიმყავს. რა პრობლემაა? რა მნიშვნელობა? გარმინდა და არ გეთხო ვინ არა. ყველა დაიგეგმეთ ერთად და მიდივართ. და სად იქნება? პირველად არ ხდება, ყოველთვის მიდის, ყოველთვის მიყავთ, მithumetes არავითარი ერთმანეთს გადალაპარაკება მიდიოდა, რომ არაფერი ფინანსი არ გჭირდებათ, იქ გაჭმევთ, იქ მოგხედავთ, არაფერი პრობლემა არ გაქვთ, არ არიან მარტო პედაგოგები, მინდა გითხრათ, წარმომადგენლები არიან ნაციონალური მოძრაობის, კოორდინატორები, ქვეკოორდინატორები, რომლებიც აქტიურად არიან ჩაბმული საარჩევნო პროცესში.